მე უკაშულ არაფერი არ დამწერია. ჩემ შულს ამ ინტერვიუების შემდეგ ერთით ვარო ჩამოვარდეს, აგერ რამდენი ხალხი ფას დავიწვავ თავს ამად წინაშე და დავწვავ ამათაც. მე უკან არაფერი არ ერთი ოპოლიციელი ხავს. მეტი არაფერი არ ხავს. სუ გაჩერდი ჩაატყავენ ცემენ აღარ დამდავდა. წელი წადი და ვათვია. ვერ მივაღწია იმას რომ ზონაზე გადაიყვანონ ბავშვი. როგორ შეიძლება რომ ჟილი პატიმარი წელიწადი და რვათი ამ ჯოჯოხეთში იყოს. აგერამა წერილები არ კითხულობენ წერილს. მარტო სახელი და გვარია ჩემი ჩამატებული. ვთხოვე ვემუდარე ობლადგაზდილი შვილი მყავს. ერთადერთი შვილი მყავს. გადამაყვანინეთ. ვინ კითხულობს? რაში აინტერესებს ჭაკუას ხუჭუას ვინ არის ჩემი შვილი? არაინტერესებს, არ კითხულობენ. ეხო რამეს რომ რამეს ბავშვი ბავშვი რომ მეუბნება რომ გირეკავ დედა შენ არ გამისვა იქიდან შეკითხვა მე რასაც გეტყვი იმაზე გამეცი პასუხი ეხლა 12-ში ვნახე ჩემი შვილი 12-ში ვნახე ჩემი შვილი 20 დღიან კარცერში იყო წელი წადი და 8 თვია ბავშვი აქ არის 6 წელიწადი 6 თვი არა თქვენ ვინ არის შეგნით შვილი და რა ინფორმაცია გაქვს ამჟამად როგორ არის თუ იცით? არაფერი არ ვიცი, არაფერი. სულხან ის ჩამოვედი სოფლიდან. ამიცოდი თუ წედიყავი ასე იქნებოდა მოვიდოდი სოფლიდან. საიდან ჩამოხვდეთ? გუჯარის რაიონიდან. და როდის უნდა შეხვდეთ უკვე რიქში ხარ ჩატერილი? მე აქ ჩემი წელს განცხადე. და ბოლოს როდის შეხმიანდეთ თქვენ შვილს? 17-ში დაურეკნეულს. და როგორი სიტუაცია იყო, რას ლაპარაკობდა, ყვებოდა რამეს მსგავსი ფაქტები შან ზეწოლის შესახებ მათ სამაზე? და ლაპარაკო 2 წუთი, 5 წუთი, ცოლშვილი მოიკითხოს თუ რამეს ლაპარაკობს. არაფერი. აქ შევიყავთ მაგას შვიდანიას. იმის საშუალება წარმოადგენს, რომ ხელი მოაწერას და თავისი კვალი დახსნას. თქვენ სახელი და გვარი? სათითაოდ საკაშვილიდან დაწყებული ეს იქნება ახალაია მერაბიშვილი თავიანთი ხროვას უყველა ვინც არის იქ სათავეში უყველა რომ შეხარონ როგორც საკაშვილის ტერმინი რო არის შეხარე ციხეში ისე უნდა შეხარონ ციხეში ჩემო კარგო და სათითაოდ ამერიდან გამოყვანა მაგათთან ინჩის ესე გასამართი და აკავის სათიროება და დაკითხვაზე გადაიყვანეს ის მონაწილეობას იღებდა პატრონის სამეფოში არ შეცვლის დომარება ისინი არის ან შემსრულებლები დამკვეთი ვინ არის ამის ასე რომ გაერთიანდეთ დამკვეთი ვინ არის აი ესეთი წოცხები უნდა ვიყიდოთ ყველა დედებმა და უნდა შე უნდა მოდიში ამ სიტყვაზე რა რა როგორი ვილაპარაკო არ იმის აი ეს გააკეთე გაუშვით ეს აუცილებელი გეგმიური აი მაგალითად არა გეგმიური არ მე არა ვარ ჯერ შესული პატიმართან ამ მდგომარეობაში არ ვიცი ახლა ამბობენ ფალები ახლა ამბობენ რომ ბავშვები არიან დაღუპული ორი ბავშვი ხავთ დაღუპული არასრულწლოვანი ბავშვი ძალიან სიმართლე არის თუ არა ეს არის როდის დარეგისტრი დიდი ხანი მომწესეთში თუ მამა ბატონო როდის დარეგისტრი დილიდან დავრეგისტრი აი ეს გაუშვა არა სახელდაგვარს არ მინახი, არც დაურეკი, არ ვიცი როგორ არის და რა ხდება. ეხლა მოვიდი გუშინაც, აკვიღავი, მოვიდი და არაფერი არ ვიცი აბსოლუტურად. როგორ არის და რა შვება? ანუ თქვენ როგორ შეგვიმოსკუეს? ეხლა, კი. რამე ინფორმაცია ხომ არ გქონდა? არა, არა, არაფერი ინფორმაცია არ მაქვს რა შვება და როგორ არის. არაფერი არ ვიცი გენაც ვარ. აქენ ინფორმაცია გამ. ბოლოს როდის შე? აი ეხლა ველოდები, რა თუ შემიშვის ველოდები. ბოლოს როდის ასე? აა ბოლოს ვისაუბრე ალბათ 1-3 კვირის უკან არ მისაუბრია ვნახე უბრალოდ და კარგად იყო კი ნამდვილად კი და აი ეხლა არაფერი არ ვიცი გაგიჟებული შეწუნებული ვარ ამ წელს ამაზე ვიღაცა